Tbilisi Rustavis avtomagistralze cement betonis safaris dageba daiqo. Procesi sakartvelos regionuli ganvitarebisa da infrastrukturis ministrma David Chavliashvilma dges Rustavis meris moadgilesan Nodar Sheroziastan ertad moinakhula. Detalebi Nino Berdzis siujetshi. Პროექტი, რომლის დასრულების შემდეგ თბილისიდან რუსთავამდე გზის დაფარვა 15 წუთში იქნება შესაძლებელი, უკვე რამდენიმე თვეა აქტიურად მიმდინარეობს. Ცემენტ-ბეტონის საფარის დაგების პროცესის დაწყებას რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი დავით შავლიაშვილი დაესწრო. პროექტის ფარგლებში ავტომაგისტრალზე გზაგამტარები, სატრანსპორტო კვანძები, მიწისქვეშა სატრანსპორტო და საფეხმავალო ხიდები მოეწყობა. Რეაბილიტაციის პროცესის დასრულების შემდეგ კი 17 კილომეტრიანი გზის მონაკვეთზე ორმხრივი მოძრაობა სრულად განიტვირთება. Ეს არის ორივე ქალაქისთვის უნიშნელოვანესი გზა. დაახლოებით 15 წუთი იქნება ის დრო, რომელიცაც შეძლებენ ამ ქალაქის მოსახლეობა ერთმანეთთან დაკავშირებას. Არის ძალიან უნიშნელოვანი მონაკვეთი. დღეს ბეტონის საფარის დაგება დაიწყეთ, რომელიც არის წინსრები დაწყებული, რაც ნიშნავს, რომ პროექტი წარმატებით მიმდინარეობს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ხარისხიანად. დაახლოებით 6 კილომეტრი ამ მონაკვეთს წლის ბოლომდე დავაგებთ და დავასრულებთ. Შევძლებთ გახსნას და გადმორთვას, რომელიც განტვირთავს ამ პრობლემურ ადგილს, რომელიც დღეს უკვე საკმაოდ გაუვალია. თბილისი რუსთავის შქაროსნული ავტომაგისტრალის პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. იგი ერთის მხრივ წარმოადგენს ქვეყნის მთავარ სატრანზიტო დერეფანს, ხოლო მეორეს მხრივ მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს როგორც რუსთავის, ასევე თბილისის სამომავლო ურბანულ განვითარებას. სამშენებლო სამუშაოებზე კონტრაქტი გავაფორმეთ 2014 წლის მარტის თვეში და უკვე აქტიურ ფაზაში არის სამუშაოები. კონტრაქტორი კომპანია გახლავთ ჩინური კომპანია, თუმცა აქ დასაქმებულთა 70-80% გახლავთ ადგილობრივი მოსახლეობა. რეაბილიტაციის პროცესს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც დაესწრნენ. Როგორც რუსთავის მერის მოადგილე ნოდარ შეროზიამ განმარტა, მაგისტრალის მშენებლობა მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს ქალაქის ბიზნეს განვითარების კუთხით. Მონაკვეთი მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს სატრანსპორტო მიმოსვლებს, ტვირთბრუნვები უფრო სწრაფად განხორციელდება სხვადასხვა მიმართულებით აღნიშნული მონაკვეთიდან და რაც მთავარია, უფრო კომფორტული გახდება ავტოსაგზაო მიმოსვლა რუსთავს და დედაქალაქს შორის. ავტომაგისტრალის მშენებლობაზე დასაქმებულთა 80%-ზე მეტი ადგილობრივი მუშა ხელია. როგორც დასაქმებულები აცხადებენ, მათთვის კომპანიის მიერ შეთავაზებული პირობები სრულად დამაკმაყოფილებელია. როგორც სპეციალისტები დასაქმებულები ვართ, რავი, მადლობლები ვართ, ხელფასები დროულად არის, პირობები კარგია. რუსთავი თბილისის ავტომაგისტრალის პირველი მონაკვეთის მშენებლობა 2015 წლის ბოლოსთვის იგეგმება. რეაბილიტაციის პროექტი აზიის განვითარების ბანკისა და საქართველოს მთავრობის მიერ ფინანსდება. Universitetis skolas skola universitet sam sakhaltsodebis konferentsia gaimarta Rustavis nomer 12 sajaro skolashi. Regionshi momushave pedagogebs Ivane Javakhishvilis sakhelobis Tbilisis sakhamtsipo universitetis rektori Vladimir Papava da masavlebelta profesiuli ganvitarebis tsentris khelmzvaneli Georgi Machabeli shekhvtren. Onizebis mizani umaglesda sashvalo skolas shoris akademiuri urtiertobebis ganvitareba da gaghrmaveba. Konferentsiaze lektorebma da pedagogebma ertmanets sakutari gamozdileba gauziares. Ეს არის უცხოეთი ჯაჭვი განათლების, რადგანაც უნივერსიტეტი სარდდობს სკოლის აღსაზრდელები და საბოლოო ჯამში უნივერსიტეტმა უნდა მოამზადოს ის პედაგოგები, რომლებიც სკოლას შეუწყობენ ხალხს, რომ განვითარდეს. ასეთი კონტაქტი უნივერსიტეტის პროფესორებსა და სკოლის მასწავლებლებს შორის არის აუცილებელი. ჩვენი უნივერსიტეტისთვის ეს პრიორიტეტულია. ეხება კავშირებს უნივერსიტეტს და სკოლას შორის. თქვენ მოგეხსენებათ, რომ წლების განმავლობაში ეს კავშირები იყო შესუსტებული. ჩვენ დღევანდელი ცენტრი და სამინისტრო მხარს უჭერს ამ კავშირების გაღრმავება გაუმჯობესებას. Rata ჩვენ ის დასახული ამოცანები, რომელიც არის მომავალი წლიდან კერძოდ ახალი სქემის დანერგვა, პროფესიული განვითარების და კარიერული წინსვლის სქემის დანერგვა მაქსიმალურად იყოს უზრუნველყოფილი. ჩემთვის როგორც პედაგოგისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჯერ ერთი სიახლეებს ვეცნობით. აქ ხდება მთელი საქართველოს მასშტაბით პედაგოგთა თავშეყრა, რომლებიც არიან პრაქტიკოსები და ყველა ერთმანეთს უზიარებს, თუ თავის პრაქტიკული გამოცდილება როგორია, რა შეიძლება გადავიღოთ, ან ჩვენი საკუთარი გამოცდილება გადავცეთ მათ, თუ რა პრობლემებია სწავლების სფეროში და აქედან გამომდინარე, როგორ შეიძლება დახვეწოთ, მოვაგვაროთ ეს პრობლემები.
Შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოში კულავრიგებია. სააგენტოს ძირითად შენობაში თეორიული გამოცდის ჩაბარების მსურველთა ნაკადი არ წყდება. Ამის მიზეზი, როგორც რიგში მდგომი მოქალაქეები აცხადებენ, 15 დეკემბრიდან ახალი სამი დებილეთების შემოღება, რაც მომავალი მძღოლების თქმით გაცილებით გაართულებს თეორიის ჩაბარებას. Როგორც მომსახურების სააგენტოში აცხადებენ, ყველა სტრუქტურულ ერთეულში მართვის მოწმობის თეორიული გამოცდაზე განცხადების მიღება 5-ის ნახევრის ნაცვლად 3 საათამდე იწარმოებს, რათა თითოეულმა მსურველ შეფერხების გარეშე შეძლოს პრაქტიკულ გამოცდაზე გასვლა. სააგენტოში უარყოფენ ინფორმაციას იმის თაობაზე, თითქოს ბილეთები გართულებულია, რადგან ახალ ბილეთებში დახვეწილია როგორც კითხვის შინაარსი, ასევე ფორმა და ვიზუალური მხარე. Თეორიულ გამოცდაზე დაგეგმილ ცვლილებებზე გავრცელებულმა არასორმა ინფორმაციამ, როგორც ხედავთ, მომსახურების სააგენტოს სტრუქტურულ ერთეულებში მათ მოწმობის აღებისულთა ძალიან დიდი ნაკადი გამოიწვია, რამაც შექმნა რიგები მომსახურების სააგენტოს განყოფილებებში. არ გართულებულა ბილეთები, არ წარმოადგენს არანაირ პანიკის საფუძველს დაგეგმილი ცვლილებები და მინდა მოუწოდო მოსახლეობას, ნუაყვებიან ამ არასორ ინფორმაციებს, გავრცელებულ არასორ ინფორმაციებს და 15 შემდეგაც იოლად შეძლებ მარტვის მოწობის გამოცდაზე გასვლას და ჩაბარება. დილიდან მოვედი, თითქმის 10 საათი იყო რომ მოვედი, ძალიან დიდ ჭყვეტვაში მოვყევით, ნუ ალბათ ხალხი პანიკაშია. რატომ? ეჩქარება ყველას, 15 დეკემბერს იცვლება, გონია დრო შეიცვლება, სიმბოლოში არ შეიცვლება ყველაფერი, მაგრამ ნუ ხალხს ასე გონია. Ერიდა აღმსარებლობა. Ამ სახელწოდების შეხვედრა გაიმართა გიგა ლორთქიფაინძის სახელობის თეატრში. შეხვედრას, რომელიც დაახლოებით 3 საათს გაგრძელდა, თბილისის ჯვართამაღლების ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი თეოდორე გიგნაძე უძღვებოდა. მამა თეოდორემ დამსწერ საზოგადოებისთვის აღნიშნული თემის ირგვლივ საგანმანძლებლო ლექცია წაიკითხა. შეხვედრის ბოლოს ყველა დაინტერესებულ პირს საშუალება ჰქონდა მათთვის საინტერესო კითხვაზე მიეღო პასუხი. მამა თეოდორესთან შეხვედრა რუსთავის ჩოხოსანთა საზოგადოების ორგანიზებით მოეწყო. ასეთი შეხვედრები კარგია, იმიტომ რომ სამწუხაროდ რელიგიური განათლება დაკნინებულია ჩვენთან, იმიტომ რომ მაინც ათეისტური პერიოდის ისინი ვართ მემკვიდრენი და ყოველ ესეთი შეხვედრა არის შესაძლებლობა იმისა, რომ ხალხში რელიგიური განათლება უფრო გაძლიერდეს, გაღრმავდეს და ეს განათლება, ანუ რელიგიურობა და რელიგიური ცხოვრება და რელიგიური განათლება როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სეგმენტი თითოეული ადამიანის და მთლიანად სახელმწიფოს და ერის არსებობაში, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი სეგმენტი. ამის გარეშე ადამიანი და არც ერი არ არსებობს, თუ იქნება სწორად დანახული და გაგებული, ხო, შესაბამისად ის დადებითად მოქმედებს მთელი თითოეული ადამიანის და მთელი ერის ცხოვრებაში. ეს არის სულის სიწმინდე, ეს არის ბედნიერება, რომ დღეს ჩვენი ძალიან ახალგაზრდა თაობა, ჩვენ თუ გადაავლეთ ალყური, სულ რაღაც 15-16 წლის ახალგაზრდა გოგო ბიჭებიც კი ისე ყურადღებით ისმენდნენ ამას ყველაფერს. ეს იმდენად მნიშვნელოვანია სული სიწმინდისთვის, ადამიანისთვის, მომავალში უფრო მეც ეზიაროს ქრისტიანული ცხოვრებისას, ხო? ეს ხშირად უნდა ტარდებოდეს. დღეს რუსთავის ჩოხოსანთა საზოგადოების მიერ მოხდა ჩამოყვანა თბილისის ჯვართამაღლების ტაძრის წინამძღვრის დეკანოს თეოდორე გიგნაძის ჩამოყვანა. თემა იყო ერი და აღმსარებლობა. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო აქ მომბრძანებულ სტუმრებს, რუსთავის აგრებულოს წევრებსა და რუსთავის სამღვდელოებას და თითოეულ ჩოხოსანს. რუსთავში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისა და მათი მშობლებისთვის ტრენინგი გაიმართა. ღონისძიება მიზნად მათი საჭიროებების დადგენასა და შესაძლებლობების განვითარებისთვის აუცილებელი პირობების განსაზღვრას ისახავდა. შეხვედრაზე მხარეებმა თვითმმართველობების განხორციელების პროცესში მათი მონაწილეობის მნიშვნელობაზეც იმსჯელეს. არასამთავრობო ორგანიზაცია „პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის“ ეგიდით გამართულ შეხვედრას რუსთავის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრმა უმასპინძლა. საკმაოდ აქტიურად არიან ჩართული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, აფიქსირებენ თავიანთ ინტერესებს და საჭიროებებს, რომელიც ავითრებს თავის კონკრეტულად რუსთავის მუნიციპალიტეტში. გამოიკვეთ რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი, ეს არის ტრანსპორტის პრობლემა, გადაადგილების კონკრეტულად, ყოველდღიური ინკლუზიური განათლების არარსებობა რუსთავის მუნიციპალიტეტში. ჩვენ ძალიან ოპტიმისტურად ვართ განწყობილი საქართველოს პროგრესის მიმართ. ამის შესახებ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონიტორინგის კომიტეტის მომხსენებელმა ბორის სილევიჩმა საქართველოს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა იყო აფხაზეთსა და რუსეთს შორის მოკავშირეობისა და სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ შეთანხმება, რასაც მონიტორინგის კომიტეტის თანამომხსენებელმა ძალიან სამწუხარო უწოდა და განაცხადა, რომ ეს საკითხი არის ევროპის საბჭოს განსახილველ მაგიდაზე. ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით, მთავრობა აფასებს თანამომხსენებლის როლს და მიესალმება მსგავს მონიტორინგს, რომელიც სიტუაციას ობიექტურად შეფასების საშუალებას იძლევა.
საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის მიერ დაფუძნებული ფონდის გამწვანე საქართველო ორგანიზები თბილისის 175 და 111 სკოლების ტერიტორიაზე მოსწავლეებმა ფიჭვის ხეები დარგეს. გამწვანების აქციაში საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრი თამარ სანიკიძე, ფონდის გამწვანე საქართველო გამგეობის თავმჯდომარე, განათლების სამინისტროსა და საპატრიარქოს წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. ჩვენ შეუერთდით უკვე დიდი ხანია ამ აქციას, რომელიც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილიამ მეორემ დაანონცა. ეს ეხება გამწვანებას, როგორც თბილისში, ისე რეგიონებში. ჩვენ აქცენტი გვაქვს თბილისზე და რადგანაც სკოლები არის ზუსტად ის ადგილი, საიდანაც მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი უნდა დაიწყოს და განვითარდეს, დღეს აქ ვართ ჩვენ სკოლაში და დავრგეთ 40 ენერგია. დღეს თავდაცვის სამინისტროს სპორტულ გამაჯანსაღებელ კომპლექსში ქართველი სამხედროების დაჯილდოების ცერემონია გაიმართა. შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსმა გენერალ-მაიორმა ვახტანგ კაპანაძემ სამხედროებს სპორტულ ტურნირში მიღწეული წარმატება მიულოცა და მედლები გადასცა. საქართველოს შეიარაღებული ძალების სხვადასხვა ქვედანაყოფის სამხედრო მოსამსახურეებმა ხელჩართული ბრძოლის საერთაშორისო ტურნირში აზერბაიჯანის დედაქალაქ ბაქოში მიიღეს მონაწილეობა. შეჯიბრება 9 წონით კატეგორიაში გაიმართა. ქართველმა სამხედროებმა 3 ოქროს, 2 ვერცხლის, 4 ბრინჯაოს მედალი აიღეს და გუნდური პირველი ადგილი მოიპოვეს. ნამდვილად სასიყვარულო, როდესაც ტურნირში, სადაც მონაწილეობს ირანის, აზერბაიჯანის, უკრაინის, რუსეთის მებრძოლები, ქართველებმა გუნდური პირველი ადგილი აიღეს, ამათ მათ შორის 3 ოქროს მედალი აიღო, 2 ვერცხლის მედალი, დანარჩენები მოხვდნენ საპრიზო ადგილებზე, შესაბამისად გადანაწილდა გამარჯვებები და კიდევ ერთხელ დავამტკიცეთ, რომ ნამდვილად რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო მებრძოლები გვყავს. თითოეულმა ჩვენთაგანმა დავიკავეთ საპრიზო ადგილი და წამოვიღეთ გუნდური გამარჯვება, პირველი ადგილი. ამისთვის მინდა დიდი მადლობა გადავუხადო საქართველოს თავდაცვის სამინისტროს და ხრიდოლის ფედერაციას. შინაგან საქმეთა სამინისტროს, თბილისის მთავარი სამმართველოს, დეტექტივების სამმართველოს თანამშრომლებმა ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიების შედეგად 1958 წელს დაბადებული რუსეთის ფედერაციის მოქალაქე განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებებისა და დიდი ოდენობით ფსიქოტროპული ნივთიერებების უკანონო შეძენა შენახვისა და საქართველოში უკანონო ჩემოტანის ბრალდებით თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დააკავეს. სამართალდამცველებმა დაკავებულის პირადი ჩხრეკისას სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალებები და ფსიქოტროპული ნივთიერებები ამოიღეს. დაკავებული ჩადენილ დანაშაულს აღიარებს. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დავაკავეთ ერთი პირი, რომლის პირადი ჩხრეკის სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალებები და ფსიქოტროპული ნივთიერებები ამოვიღეთ. გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების და დიდი ოდენობით ფსიქოტროპული ნივთიერების უკანონო შეძენა შენახვის და საქართველოში უკანონო ჩემოტანის ფაქტებზე მიმდინარეობს. რუსთავის გიგალორთ კიფაინძის სახელობის თეატრში პრემიერისთვის ემზადებიან. სპექტაკლი ჭინჭრაქა სცენაზე ვაჟა ძიგუას რეჟისორობით იდგმება. რეჟისორმა სპექტაკლი ერთ მოქმედებად გადაწყვიტა და რუსთავის თეატრალური დასის 14 მსახიობი დააგავა. მთავარ როლს კი დამწყები მსახიობი კონსერვატორიის სტუდენტი ასრულებს. სპექტაკლის პრემიერა მიმდინარე თვის შუა რიცხვებში გაიმართება. ფოლკლორულ მუსიკალურ მასალაზე გადაწყვიტეთ, რომ განკვეთებინა სპექტაკლი. მთლიანად სპექტაკლის ფონი, სპექტაკლი მუსიკალური სპექტაკლია. არა მიუზიკლი, არამედ მუსიკალური სპექტაკლი. თუმცა სიმღერებიც არის და ცეკვებიც არის და ყველაფერი, მაგრამ მაინც ეს მუსიკალურ სპექტაკლად ესე გადავწყვიტეს. ჩემთვის არის ეს დებიუტი, ვასრულებ ჭინჭრაქას როლს და ამავდროულად მე არ გახლავართ პროფესიით მსახიობი, ვარ ვოკალისტი. უბრალოდ მოხდა ისე, რომ მომიწვიეს ამ როლზე და მუშაობის პროცესში ვარ ახლა. არტ სკოლა, ახალი თეატრალური ფესტივალი რუსთავში. პროექტი საჯარო და კერძო სკოლის მოსწავლეებს შორის ხორციელდება. 9, 10, 11 და 12 კლასის მოსწავლეებმა ჟიურის წევრებსა და თეატრის მოყვარულ საზოგადოებას პედაგოგის ან მოსწავლის რეჟისორობით დადგმული სპექტაკლი უნდა წარუდგინონ. როგორ ემზადებიან სკოლები ფესტივალისთვის, ამას ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. ეს რუსთავის ნომერ 100 საჯარო სკოლა, რომლის სცენაზეც მოსწავლეები საკონკურსო სპექტაკლს ამზადებენ. სულ მალე კი ეს ადგილი ფესტივალ არ სკოლას უმასპინძლებს. პროექტში მოსწავლეებისგან დაკომპლექტებული 9 შემოქმედებითი ჯგუფია ჩართული. მაგონებდაც რამებს, ღამღამობით რომ მისვენებდა სასტუმოს. ბა დეკემბრიდან 15 დეკემბრის ჩათვლით 100 საჯარო სკოლა უმასპინძლებს თავისივე მიერ ინიცირებულ სასკოლო ფესტივალს, არც სკოლას, რომელშიც ჩართულია რუსთავის
8 საჯარო სკოლა, კონკურს გარეშეც ყავს ჩვენ აქ მონაწილეები. ძალიან აქტიურად დაგვიდგნენ სკოლები გვერდში, ძალიან ბევრი ადამიანი. ჩვენი სკოლა აქტიურად ემზადება, მეტად სევდიანი ისტორია, მონაწილეობენ მე-12 კლასის მოსწავლეები და მე მინდა მათ მადლობა უთხრა. Festivalis მონაწილეებს შორის მე-18, მე-13 და მე-14 სკოლის მოსწავლეებიც არიან. შემოქმედებითი ჯგუფების ნაწილმა სცენარი სპეციალურად ფესტივალისთვის შექმნა. ზოგმა კი ძველი დროის პოპულარული ისტორია გააცოცხლა და რეალობას მოარგო. სამივე სპექტაკლს კი ადამიანური ურთიერთობები, გრძნობები და ემოციების სიღრმავე აერთიანებს. ჩვენს ამ მინი სპექტაკლს ქვია სიყვარულისთვის, ვირფასო სიყვარულისთვის. დამდგმელი რეჟისორია ჩვენს ქართულის მასწავლებელი მარინა ჩეკურიშვილი. ის გვადგმევინებს, ძალიან აქტიურად ვართ ჩართული ამ პროექტში, დიდი სიამოვნებით ვიღებთ გამოწვევას სხვა სკოლებისგან. ძალიან მოდომებულები და ჩართულები არიან ბავშვები. უხარიათ, რომ აი ესეთი ფესტივალი ჩატარდა და ტარდება სკოლებს შორის. რეჟისორი გახლავთ ჩვენივე სკოლის მოსწავლე თამარ ლონდარიძე, რომელსაც ეკუთვნის ეს სცენარი. გადავწყვიტეთ შემოგვეთავაზებინა ძალიან გახმაურებული 80-იანი წლების პიესა. თავის დროზე ძალიან ცნობილი იყო და საჭირო როდო. Дорогая Елена Сергеевна, ეს არის ლუდმილა რაზუმოვსკაიას პიესა, რომელიც შემდეგ ილდარ იაზონმა გადაიღო ფილმად. ფესტივალ არტ სკოლა საკონკურსო ნაწილი სტარტს 8 დეკემბერს აიღებს. პროექტის ფარგლებში მაყურებელს მოყვარული მსახიობების მონაწილეობით სხვადასხვა თემატიკაზე შექმნილი 9 სპექტაკლის ნახვა შეეძლებათ. Ამ თემასთან დაკავშირებით ვრცლად სტუმართან ერთად ვისაუბრებთ ქრონიკის შეკითხვებს პროექტ არტ სკოლის ერთ-ერთი ორგანიზატორი სოფო კალანდაძე უპასუხებს. სოფო, მოგესალმები, მადლობას გიხდით პირველ რიგში სტუდიაში მობრძანებისთვის. სოფო, მსგავსი სახის ფესტივალი ჩვენს ქალაქში პირველად იმართება, ვის ეკუთვნის იდეა და რა არის პროექტის მთავარი მიზანი? მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მაყურებელს. ეს არის პროექტი, რომელსაც ძალიან დიდი ხნის წინ ჩაეყარა საფუძველი, უბრალოდ სრული სახით მოვიდა დღემდე და უკვე გვხვდება არტ სკოლის სახელით, რომელიც 8 დეკემბერს, 15 დეკემბრის ჩათვლით გამართება. და მიზანი ბუნებრივია, გახლავთ ბავშვების ჩართულობა, თეატრისადმი სიყვარულის გამომჟღავნება და ეს ბავშვები სრული სახით, სრული პასუხისმგებლობით ვამბობ, რომ არიან აბსოლუტურად ჩართულები და არამარტო ყოველდღიურ ცხოვრებაში, ისინი ეცნობიან სასცენო სცენაზე წარმოდგენილი აი ამ ადამიანების ცხოვრების მოღვაწეობას. და დახსოფ, როგორი იქნება ფესტივალის ფორმატი? როგორც ვიცით, გარდა საკონკურსო ნაწილისა იქნება საჩვენებელი სპექტაკლებიც. არტ სკოლა მასპინძლობს 9 სკოლას. 9 სკოლიდან ერთი არის საჩვენებელი სპექტაკლი, ხოლო 8 სკოლა შედის საკონკურსო სისტემაში, ექცევა. დიახ, როდის იგეგმება ფესტივალის გახსნის ცერემონია და რამდენ ხანს გასტანს? როგორც აღნიშნე, ფესტივალი იხსნება 8 დეკემბერს, 8, 9, 10, 11, 12 დეკემბერი და ხურავთ 15 დეკემბერს, ხოლო დაჯილდოება თეატრ ბრავო სცენაზე გამართება 17 დეკემბერს. დიახ, სოფო, როგორ ემზადებიან ფესტივალის მონაწილეები კონკურსისთვის და რამდენად თავისუფლები არიან ისინი სცენარის შერჩევაში? ხომ არ გაქვთ რამე მოთხოვნები კონკრეტული? სრული პასუხისმგებლობით და აღფრთოვანებით ვესალმები იმ ფაქტს, რომ მიხარია პირველ რიგში, რომ აი ესეთი მთელი მობილიზებით არიან ჩართულები. მოთხოვნა კონკურსის გახლდათ ის, რომ კონკრეტულ სკოლის მასწავლებელს ან მოსწავლეს დაეწერა პიესა და კონკრეტული სკოლის მასწავლებელს ან მოსწავლეს განეხორციელებინა სცენაზე სპექტაკლის სახით ეს პიესა. ზუსტად 25-30 წუთიან სპექტაკლს წარმოადგენს თითო სკოლა. დიახ, თემატურად ხომ არ არიან შეზღუდული? არა, არიან თემატურად შეზღუდული, თუმცა ვერ ვიტყვი, რომ არის იუმორისტული და შარჟის შინაარსობრივი დატვირთვით. დიახ, სოფო, საინტერესოა ასევე რა კრიტერიუმებით შეფასდებიან კონკურსის მონაწილეები და როგორ რაც შეეხება ჟიურს, ვინ გამოავლენს გამარჯვებულს? სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ ჟიური გახლავთ კომპეტენტური, ჩამოყალიბებულია ჟიურის ხუთკაციანი წევრი და ასევე გვაქვს ხუთ ნომინაციაში
ნომინირებული, რომლებიც დააჯილდოვებენ უკვე 5 ნომინაციაში გადაეცემა პრიზი. Რა პრინციპით მოხდა პროექტის მონაწილე სკოლების შერჩევა და იმ შემთხვევაში თუ ტრადიციულ სახეს მიიღებს ფესტივალი, ხომ არ გეგმავთ უკვე რაოდენობის გაზრდას მონაწილე ჯგუფების? Მივესალმებით ამ ფაქტს, ბუნებრივია, წელს 9 სკოლარის და თუ ეს სისტემატიურ სახეს მიიღებს, ბუნებრივია ვფიქრობთ, რომ გაიზრდება მონაწილე სკოლების რაოდენობა. Დიახ, დაბოლოს, კონკურსანტებისთვის ალბათ ყველაზე საინტერესოა რა გადაეცემა გამარჯვებულს პროექტის მხარდამჭერების და სპონსორების შესახებ რომ გვითხრა. Უფრო მართებული იქნება ვისაუბრო მხარდამჭერებზე, იმიტომ რომ რა გადაეცემათ ესე ეს დაუტოვოთ უკვე მხარდამჭერებს. პირველი ეს არის ქალაქ რუსთავის საგანმანათლებლო რესურს ცენტრი, ქალაქ რუსთავის მერია, ქალაქ რუსთავის მუნიციპალიტეტის საკრებულო, თეატრი ბრავო, თქვენი ქალაქ რუსთავის, ეს არის მხარდამჭერი საინფორმაციო ქვემო ქართლის ტელევიზია, ძალიან დიდი მადლობა ბატონ გიგას, ასევე კომპიუტერი კომპანია ჯეობითი გახლავთ, ქალაქ რუსთავის სპორტული ცეკვების კლუბი მარცა გახლავთ ჩვენი მხარდამჭერი და ბატონი ზვია ძიძიგურის ბიურო, ასევე პარლამენტის წევრი ზვია ძიძიგურის ბიურო. Ძალიან დიდი მადლობა, მე წარმატებებს გისურვებთ, მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ქვემო ქართლის ტელეკომპანია პროექტ არტ სკოლის საინფორმაციო მხარდამჭერია და ფესტივალის მიმდინარეობის დეტალებს სამომავლოდ თქვენ ჩვენს ეთერში კვლავ ხილავთ. ქრონიკაში კი ახლა რეკლამის დრო, ეთერში რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით. ქრონიკა პირდაპირ ეთერში სპორტის სიახლეებით ბრუნდება. Სუსტად ერთი წლის წინ საქართველოში სტრიტ ვორკაუტის ფედერაცია ჩამოყალიბდა. მიზანი სპორტის ამ სახეობის განვითარება და პოპულარიზაცია იყო. ერთი წლის თავზე ფედერაციამ ქუჩის ვარჯიშით საქართველოს თითქმის ყველა ქალაქი მოიცვა. გამონაკლისი, რა თქმა უნდა, არც რუსთავი აღმოჩნდა. Სულ რამდენიმე დღის წინ სტრიტ ვორკაუტის სპეციალური ჯგუფი ჩვენს ქალაქშიც დაფუძნდა. Ქუჩის ვარჯიში დღესდღეობით ერთ-ერთი პოპულარული სპორტის სახეობა. იგი ამერიკის შეერთებულ შტატებში 1960-იან წლებში ჩამოყალიბდა. ქუჩის ვარჯიში მხოლოდ ტურნიკზე და ორძელზე ვარჯიშს არ მოიცავს. მისი ვარჯიშების უმეტესობა სტატიკურია. ოფიციალურად საქართველოში კერძოდ კი ფოჩის სპორტის სახეობა ქუჩის ვარჯიშების ფედერაცია 2013 წლის 23 იანვარს ჩამოყალიბდა. ფედერაციამ საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს დახმარებით სტრიტ ვორკაუტის განვითარებისა და ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებისთვის საქართველოს 9 ქალაქში სპეციალური მოედნები მოაწყო. ფედერაცია შეიქმნა დაახლოებით 1 წლის წინ და განვითარებული არის, იმიტომ რომ უკვე დაახლოებით 10 ქალაქში უკვე გაკეთდა სავარჯიშო მოედნები და ჩვენც ასევე მივსდევთ ამ სპორტს ჯანსაღი ცხოვრებისთვის და ბევრს მოუწოდებთ, რომ მოვიდნენ და ივარჯიშონ. ვორკაუტის განვითარება დაიწყო რუსთავშიც. Სულ რამდენიმე დღის წინ სპეციალური ჯგუფით ჩამოყალიბდა, რომელშიც პროფესიონალ სპორტსმენებთან ერთად მოყვარულებიც გაწევრიადნენ. ვარჯიშები მეშვიდე მიკრორაიონში, მეოცე კორპუსის მიმდებარე ტერიტორიაზე მოწყობილ მოედანზე კვირაში სამჯერ, ორშაბათს, პარასკევსა და კვირას 16 საათზე მიმდინარეობს. ჯგუფი შეიქმნა რუსთავში 1 დეკემბერს. მსურველები არიან 30-მდე უკვე და თანდათან გვემატებიან, ინტერნეტის საშუალებით წერენ. პარკი მდებარეობს მეშვიდე მიკროში, 20 ნომერი ბინის მიმდებარე ტერიტორიაზე. ჯგუფ შემოერთება შეუძლია ყველა მსურველს, ასაკობრივი შეზღუდვა არ არსებობს, არც ფასი არის გადასახდელი და ყველა რუსთავს მოუწოდებთ, რომ შემოგვიერთდნენ და დაკავდნენ ჯანსაღი ცხოვრების წესით. 1 დეკემბრიდან დაიწყეს ვარჯიში, მომწონს რომ გაკეთდა ესეთი ჯგუფი, მე მომწონს ესეთი ვარჯიშები და ყველას ვთხოვ, რომ დაიწყოს ვარჯიში და შემოგვიერთდეს ყველას. აღსანიშნავია, რომ საქართველოს ვორკაუტის ფედერაცია ქვეყნის პირველობას ატარებს, რომელშიც მონაწილეობის მიღება სამომავლოდ რუსთაველებით გეგმავენ. რუსთავისა და მგზავრები არმიას თამაში, რომელიც ქიმიკოსთა სპორტულ კომპლექსში უნდა გამართულიყო, გადაიდო. შეხვედრის ჩაშლის მიზეზი დარბაზში ჰაერის დაბალი ტემპერატურა გახდა. როგორც ქრონიკისთვის ცნობილი გახდა, შესაბამისი ტემპერატურის უზრუნველყოფა დარბაზში გამათბობელი დანადგარის ტექნიკურმა ხარვეზმა გამოიწვია, რომელიც უახლოეს დღეებში გამოსორდება. თამაში გამართება 13 წუთში თბილისში. გადადების მიზეზი არის, რომ დარბაზში ჰაერის ტემპერატურა იყო დაბალი. წესდებიდან გამომდინარე, ამ შემთხვევაში არ ტარდება თამაში და გადაიდო ერთი კვირით.
2013 წელს და მიმდინარე წლის